სამართლიანი და კონკურენტუნარიანი საარჩევნო პროცესის უზრუნველყოფა. ევროკომისიის ამ ერთ-ერთი მთავარი რეკომენდაციის შესრულებას ქართული ოცნება დემონსტრაციულად აყენებს რისკის წინაშე. ასე აღიქვამს ოპოზიცია და სამოქალაქო საზოგადოება ვითარებას. მართველი პარტია კი დღეს აპირებს საარჩევნო კოდექსში შესატანი ცვლილებების დამტკიცებას. ევროკომისიის დათქმის გარდა ქართული ოცნება უგულებელყოფს ვენეციის კომისიის დასკვნას და ეუთო ოდირის რჩევებს. კანონპროექტზე ოპოზიცია პრეზიდენტის ვეტოსაც ელის, რაც სალომე ზურაბიშვილის პოლიტიკური განაცხადი უფრო იქნება, რადგან ვეტოს დაძლევას უმრავლესობა მარტივად შეძლებს. ცვლილებების თანახმად უქმდება ცესკოს თავმჯდომარის ოპოზიციონერი მოადგილის თანამდებობა, იცვლება თავმჯდომარის არჩევის წესი. თამთა ჯანაძე მუშაობს თემაზე. საკანონმდებლო ორგანოში პლენარული სხდომა რამდენ იწყება, სადაც გაკეთდება პოლიტიკური განცხადებები, რის შემდეგაც დეპუტატები საარჩევნო კოდექსში შესატან ცვლილებებს კენჩუყრიან. როგორც სხდომის დაწყებამდე ოპოზიციის დეპუტატთა უბარში განაცხადეს, ქართულმა ოცნებამ პრაქტიკულად დემონსტრაციულად თქვა უარი 9 რეკომენდაციის შესრულებიდან ერთ-ერთის შესრულებაზე. მან ამით პრაქტიკულად ისედაც დაბალი ნდობის მანდატის მქონე ცენტრალურ საარჩევნო კომისიას რეპუტაცია გაუნვა, ასე თვლიან ოპოზიციის ლიდერები. ისინი ასევე აცხადებენ, რომ ამ გადაწყვეტილებით პრაქტიკულად უმრავლესობა ერთპარტიულ სისტემას აკანონებს ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში. Ai am dat წყვეტილებით ოცნება ფაქტობრივად იქვემდებარეებს იფორმებს, რა ასე რომ ვთქვათ, ცეს ჟარგონულად რომ ვთქვათ, იფორმებს ცესკოს. Ამითი ამას ორი განზომილება აქვს. Პირველი არის ის, რომ კიდევ უფრო მეტად აზიანებენ ნდობას, მოქალაქეების ნდობას აი ამ უმნიშვნელოვანესი ასე ვთქვათ ორგანოს, ინსტიტუტის მიმართ, და შესაბამისად ცესკოს მიმართ ნდობის დაზიანება ავტომატურად ნიშნავს, რომ ზიანი მიადგება ნდობას არჩევნების მიმართ და შედეგების მიმართ. Უ ესეთი მაღალი მხარდაჭერაა, რაში ჭირდებათ ცესკოს გადაფორმება, ცვლილებას, რომელიც ხელს უშლის საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის კიერა და კანდიდატობას, დაჩქარებული წესით გაწევრიანების შესაძლებლობას, დაჩქარებული წესით მოლაპარაკების დაწყებას საქართველოსთან ჩვენ მას ვერ დაუჭერთ, იმიტომ რომ 9-დან ერთ-ერთი პირობა საარჩევნო რეფორმასთან დაკავშირებით ჩავარდნილია ამ ცვლილების მიღების შემდეგ. რატომ? იმიტომ რომ ქართულ მოცემამ თქვა ერთპარტიულად პარლამენტის თავმჯდომარის მიერ შერჩეული და დამტკიცებული პარტიის მიერ ქართული ოცნების ცენტრალური საარჩევნო კომისიის შემადგენლობა თურმე ყოფილა დემოკრატიული, რასაც არ იზიარებს არავინ მსოფლიოში. ფიქტიური რაღაც კონსენსუსი ჩანაწერი გვაქვს, ფიქტიურია პრეზიდენტის როლი და უბრალოდ ამ ცვლილების შემდეგ ერთპარტიულად იქნება დანიშნული ცესკოს თავმჯდომარე. არა, ცესკოს თავმჯდომარე მიუხედავად ამ პროფესიული რაღაც ნიშნების უნდა იყოს, არის სიმბოლური თანამდებობაც, ანუ ადამიანი, რომელსაც ენდობა რაღაც საზოგადოების დიდი ნაწილი, არა მარტო მართული გუნდი, არამედ რაღაც ოპოზიციის ნაწილი მაინც. აქედან გაჩნდა კონსენსუსის საჭიროება და თუ კონსენსუსი არ იქნება და ერთპარტიულად დანიშნავენ ცესკოს თავმჯდომარეს, ნუ შეიძლება არაფერი არ მოხდეს სინამდვილეში, შეიძლება ყველაფერი კარგად ჩაიაროს, მაგრამ თუ რამე მოხდა და მხარეებს არ ექნება ნდობა თავმჯდომარეს მიმართ, ნუ დამატებით რისკი იქნება და კიდევ უფრო სერიოზული რისკები დადგება ლეგიტიმურობის. ვენეციის კომისიის დასკვნის იგნორირებას და ასევე ეუთო ოდირის რჩევების გაუთვალისწინებლობას ქართული ოცნება ხსნის შემდეგნაირად. ისინი ამბობენ, რომ ეს მხოლოდ რეკომენდაცია იყო და შესაბამისად სავალდებულო ხასიათი არ ჰქონდა. ისინი ასევე აღნიშნავენ, რომ ამ ცვლილებებით პრაქტიკულად ოპოზიციას ესპობა შანსი პოლიტიკური ზეწოლა განახორციელოს ცენტრალურ საარჩევნო კომისიაზე. ჩვენ მზად ვართ, მხარი დაუჭიროთ ცენტრალური საარჩევნო კომისიის დაკომპლექტებას იმ ვადით და იმ მოდელით, როგორც ეს აქვს ევროპის განვითარებულ დემოკრატიებს. არ გვინდა, რომ საქართველოში რომელიმე ინსტიტუტი, მათ შორის ცენტრალური საარჩევნო ადმინისტრაცია, იყოს მუდმივად პოლიტიკური ვაჭრობის საგანი და მაშინ, როდესაც ევროპულ სახელმწიფოებს აქვთ 4-წლიანი, 5-წლიანი საარჩევნო ადმინისტრაცია, საქართველოს კონდეს 6-თვიანი და ყოველ 6 თვეში ეს იყოს პარლამენტში თუ პოლიტიკურ სივრცეში ვაჭრობის და აყალმაყალის საფუძველი. ხედავთ ასევე ჭიქაში ატეხილ ხარს ჩვენი რადიკალური ოპოზიციის წარმომადგენლების მხრიდან საარჩევნო კოდექსთან მიმართებით, სადაც პირდაპირ იკვეთება მათი, ასე ვიტყოდი, პოლიტიკური უმეცრება იმასთან დაკავშირებით, რომ ითხოვენ ერთის კუთხით, რომ
საარჩევნო ადმინისტრაცია იყოს პოლიტიკისგან დაცლილი, ხოლო მეორეს მხრივ აპროტესტებენ იმას, თუ რატომ არ ყავს საარჩევნო ადმინისტრაციას წარდგენილი კანდიდატურა ან მოადგილე. Ეს პირდაპირ ძალიან მარტივად და პრიმიტიულად ნათელი მაგალითია იმ ორმაგი სტანდარტების, რომელიც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, როგორც ბოლოს 3 წლის განმავლობაში მიმართული იყოს საქართველოს დაზიანებისკენ. Mașemdek rad deputatebi sarchevno kodekshi shezatanutsulebs mesame mosmenit amtkitseben is khelmozas satserad gadaegzevneba sakartvelos prezidents tumtsa opozitsia da samkhalko sektori varaudobs rom prezidenti vetos daadebs amis miukhedavot umravlisoba ambobs rom vetos dadzrevistvis mzad aris.